ძებნის მე-6 დღე საქართველოს ბანკის ზუგდიდის ფილიალზე თავდამსხმელს ამ წუთებშიც ეძებენ. Დაკითხულია ბადრი ესებუას ოჯახის რამდენიმე წევრი, გაჩხრიკილია ბრალდებულის და მისი ნათესავების სახლები. ესებუას მამა თავდასხმასთან შვილის კავშირს უარყოფს და მის ადგილსამყოფლად თბილისს ასახელებს. ტარიელ ესებუას მონაყოლის მიხედვით მამა-შვილს შორის ბოლოს კომუნიკაცია 21 ოქტომბერს შედგა. გამოძიების ცნობით თავდამსხმელი, რომელმაც ათეულობით ადამიანი მძევლად აიყვანა და რომელიც ბოლოს 4 მძევალმა კირცხის ტყესთან დატოვა, 32 წლის ბადრი ესებუა. გენო ოსიყმაშვილი მუშაობს ზუგდიდში, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. გენო, არის თუ არა რაიმე სიახლე დღის ბოლოს? Თამთა პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში სამეგრელოში ზუგდიდში იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ კომელაური. ჩვენ მის ესკორტს დღის განმავლობაში რამდენჯერმე შევხვდით, ის გადაადგილდებოდა ქალაქში. ასევე დღეს ზუგდიდში იმყოფებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, რომელიც დაახლოებით 3 საათის განმავლობაში ქალაქის ადმინისტრაციულ შენობაში იმყოფებოდა. ამ შენობიდან გამოსვლის შემდეგ კი მან ზუსტად ერთ წინადადებით გითხრა ჟურნალისტებს, რომ ის ამ ხნის განმავლობაში ხვდებოდა გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებლებს, თუმცა პრემიერ-მინისტრს მაშინ არ დაუკონკრეტებია კონკრეტულად რა საკითხები განიხილეს ამ 3 საათიანი შეხვედრის განმავლობაში. აქედან ზუგდიდიდან კი მალევე გიორგი გახარია გადავიდა ფოთში და სწორედ ფოთში გააკეთა ჟურნალისტებისთვის პირველი კომენტარი და უპასუხა ჩვენს კითხვებს. პირველი კომენტარი მას შემდეგ და ჟურნალისტებთან პირველი კონტაქტი მას შემდეგ, რაც 21 ოქტომბრის სპეცოპერაცია ჩატარდა. თუმცა სანამ უშუალოდ გიორგი გახარიას მიერ გაკეთებულ განცხადებაზე გეტყვით, მანამდე გეტყვით იმას, რომ ჩვენ ასევე დღის განმავლობაში მოგვიწია რამდენიმე სხვადასხვა ლოკაციაზე გადაადგილება, მათ შორის ბადრი ესებუას, ამ საქმეში ბრალდებული პირის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე კირცხის მიმდებარე ტერიტორიაზე და ამ ტყეების გავლა, რომელიც ჩვენ მოგვიწია, აქ ხედავდით ჩვენ სამართალდამცველებს, რომლებიც გადაადგილდებოდნენ მაღალი გამავლობის მანქანებით და სამართალდამცველები ისხდნენ შეიარაღებულები ამ მანქანებში. ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს რაიმე სახის კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა მათ გვითხრეს ჩვენ, რომ გრძელდება სხვადასხვა სახის საგამოძიებო მოქმედებები. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებას და შეფასებებს, რომელიც როგორც უკვე გითხარით ფოთიდან გაკეთდა, გიორგი გახარიამ თქვა ერთი მთავარი რამ, რომ მთავარი მითითება 21 ოქტომბრის სპეცოპერაციის დროს იყო სამართალდამცველებისთვის ის, რომ არ უნდა დაღურილიყო თუნდაც ერთი წვეთის სისხლი და ამ მიმართულებით ეს არის შესრულებული. რაც შეეხება დევნის ოპერაციას, ეს უკვე ამ ოპერაციის მეორე ნაწილია და გიორგი გახარია დარწმუნებულია, რომ ეს ოპერაციაც წარმატებით შესრულდება, როგორც მისი პირველი ნაწილი. ამასთან გიორგი გახარიამ კიდევ ისაუბრა იმასთან დაკავშირებითაც, რომ წინასაარჩევნო პერიოდი და მოახლოებული არჩევნებიდან გამომდინარე გარკვეული პოლიტიკური ძალები იყენებენ ამ შემთხვევას იმისთვის, რომ ქულები ჩაიწერონ და გარკვეულ ამორალურ ქმედებებს მიმართავენ და შეურაცხყოფას აყენებენ როგორც პოლიციელებს, ისე ჯარისკაცებს და გიორგი გახარიამ დღეს თქვა, რომ ესმის პოლიციელების და ჯარისკაცების და ის მათ გვერდში უდგას. როდესაც საარჩევნო კონტექსტიდან გამომდინარე, ზოგიერთი ტელევიზია ან ზოგიერთი პოლიტიკოსი ცდილობს დააკონვერტიროს პოლიტიკურ შედეგებში, პოლიტიკურად ის პრობლემები, რომელიც მიმდინარე პროცესთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ეს არის ამორალური. შინაგან საქმეთა სამინისტრომ და საქართველოს პოლიციამ, ქართულმა პოლიციამ იმ დღეს მიიღო კონკრეტული დავალება. და კონკრეტული დავალება იყო, რომ წვეთი სისხლი არ უნდა დაიღვაროს და მათ ეს დავალება შეასრულეს პირნათლად. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ. ეს იყო ის დავალება, რომელიც მათ უნდა შეესრულებინათ და მათ ის შეასრულეს. ეხლა რაც შეეხება მეორე ნაწილს. მეორე ნაწილი ოპერატიული სამძებრო ღონისძიებები მიმდინარეობს და დარწმუნებული ვარ, რომ დასრულდება წარმატებით. მე შინაგან საქმეთა სამინისტროში ხვდა ბედნიერება ვიმუშავე 2 წელი. იდეალურად ზედმიწევნით ვგრძნობ და ვიცი რას გრძნობს ახლა თითოეული კეთილსინდისიერი პოლიციელი. მე მინდა მათ სრული მხარდაჭერა გამოუცხადო, ისევე როგორც თითოეულ სამხედროს, რომელიც უბრალოდ იმიტომ რომ სამ დღეში არჩევნებია, უსამართლო ცილის წამების საგნები გახდნენ და ეს არის ამორალური. მერწმუნედ ეს ტოქსიკური 4-5 დღე გაივლის მალე და ისე არ უნდა მოვიქცეთ, რომ ან ჩვენი საზოგადოება დავაზიანოთ, შეუძლებელია ჯანმრთელ ადამიანს უხაროდეს ის ტრაგედია, რომელიც დატრიალდა ზუგდიდში და შეუძლებელია, როდესაც ვხედავთ ჩვენი საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, რომელიც უკიდურესად გულგატეხილი ჩანს იმის გამო, რომ სისხლი არ დაიღვარა და დღეს იმას შემდგომ, რაც სისხლი არ დაიღვარა, დაჟინებით მოითხოვს, რომ რაც შეიძლება და ამხელს პოლიციას, რომ თურმე პოლიცია არის უმოქმედო და უინარო. ეს ესე არ არის. ამას ჩვენი საზოგადოება სულ მალე დაინახავს და ყველანი წყნარად შვიდად ვიგრძნობთ და მივხვდებით აი ამ აჟიოტაჟის და პანიკის ფაზს. ზუსტად არჩევნებიდან მეორე მესამე დღეს. დღეს მაგალითად
მთავრობა და ხელისუფლება ყველაზე უფრო არის დაინტერესებული იმაში, რომ რაც შეიძლება სწრაფად მძიმე დამნაშავე, რომლებმაც მძევლები აიყვანა, რაც შეიძლება სწრაფად იყოს დაკავებული. ჩვენი მოქალაქეების ინტერესიც იგივეა. ოპოზიციის ინტერესი ეს არ არის. ოპოზიცია დაინტერესებულია იმაში, რომ რაც შეიძლება დიდხანს ეს პროცესი გაგრძელდეს. ზოგიერთი ტელევიზია ხელსაც უშლის ამ პროცესს, იმიტომ რომ არჩევნებამდე საჭორაო საგანი იყოს. კიდევ ერთი სიახლე არის ის, რომ ზუგდიდის ფილიალი, საქართველოს ბანკის ზუგდიდის იმ ფილიალმა, სადაც თავდასხმა მოხდა 21 ოქტომბერს, დღეს პირველად განაახლა თავდასხმის შემდეგ მუშაობა და ის უკვე სრულად ემსახურება მოქალაქეებს, ასევე დღის დილით ბადრი ესებუას ამ საქმეში ბრალდებული პირის მამამ გააკეთა კომენტარი, მან კვლავ განაცხადა, რომ დარწმუნებულია, რომ ამ საქმეში მის შვილი არ მონაწილეობს და სრულიად უდანაშაულოა, მან ასევე განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში ის თავის შვილს ვერ უკავშირდება და მობილური გათიშული აქვს, ის ხვალ ანზე გამოჩნდება და თავად მოყვება ბადრი ესებუას სიმართლეს. მადლობა, ეს იყო გენო ოსიყმაშვილი და პირდაპირ ჩართვა ზუგდიდიდან.